რუსთავის მერიამ ახალგაზრდული პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტის მართე შენი ქალაქის მორიგი ეტაპი დაიწყო. პროგრამა მუნიციპალიტეტის მუშაობაში ახალგაზრდების ჩართვისა და კარიერული განვითარების მიზნით ხორციელდება. პროგრამის ახალი ეტაპის მონაწილე სტუდენტებს ნინო ლაცაბიძე საკრებულოს თავმჯდომარესთან, პარლამენტში რუსთავის დელეგატთან ირაკლი შატაკიშვილთან ერთად შეხვდა. ახალგაზრდები სტაჟირების პროცესში მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სამსახურის მუშაობას გაეცნობიან. მართე შენი ქალაქის ფარგლებში რუსთავის მერიაში 60-ზე მეტი რუსთაველი ახალგაზრდაა უკვე დასაქმებული. ვაგრძელებთ მნიშვნელოვან პროექტს მართე შენი ქალაქის მე-11 ეტაპს, რომელიც მოიცავს მუნიციპალური სერვისების შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდებას ახალგაზრდებისთვის და ასევე მათი საჭიროებების კიდევ უფრო კარგად დანახვას, რომ ჩვენ ყველამ ერთად დავგეგმოთ ის პროექტები, რომლებიც განსაკუთრებით ორიენტირებულია ახალგაზრდების განვითარებაზე. საკმაოდ პოზიტიური მოლოდინები მაქვს იქიდან გამომდინარე, რომ კარიერული წინსვლის შესაძლებლობაც გარანტირებულია. ჩემი მიზანი ის არის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში კარიერულად განვითარდე და ამის შემდეგ კი საკუთარი მოქალაქეობრივი მოვალეობა მოვიხადო.